გამარჯობა, ძვირფასო ტელემაყურებლებო. თქვენ წინაშეა საზოგადოებრივი ანალიტიკური გადაცემა ერთობიდან ერთობლომდე და მე მისი ავტორი და წამყვანი მიხეილ ანდღულაძე გახლავართ. როგორც მოგახსენეთ, ჩვენს გადაცემაში შეიქმნა ახალი რუბრიკა, რომელიც კოლხეთის საერთო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიის პრეზიდენტის ბატონი ვაჟა ეგრისელის ინიციატივით დასათაურდა აკადემიური თვალსაწიერი. Და ამ რუბრიკაში წარმოჩენილი იქნება ძირითადად ამ აკადემიის წევრებისა და აკადემიკოსების მეშვეობით ის ხედვა და განზომილება, რომელიც აკადემიურ თვალსაწიერს წარმოადგენს აკადემიურად მოაზროვნე ადამიანების მხრიდან. Ანუ მათი ცხოვრებისეულ გზაკვალზე ნაფიქრალი, ნამეცადინები, ნაღვაწი, შედეგობრივი სურათი, რაც შეიძლება ერთგვარ მარგალიტად იქნას შეფასებული საზოგადოებისა და ერისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ. ამდენად, ჩვენ გვინდა შევქნათ ერთგვარი პრეცედენტი, რომლითაც საზოგადოება დაინახავს თავის მარგალიტებს, რომელიც მიმობნეულია ამ ქვეყანაში და ჩვენი გადაცემა თუ ხელშეუწყობს ამ მარგალიტების ერთ მძივად აკინძვას და საქართველოს გამშვენიერებას, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი და სასიხარულო იქნება. ამდენად, ჩვენ გადაცემაში დღეს მეტად მნიშვნელოვანი სტუმრები გახლავთ. კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიის ვიცე-პრეზიდენტები, აკადემიკოსები, ბატონი მორისონ ქობულია და ბატონი გურამ კუბატაძე. მოგესალმებით, ძვირფასებო, ძალიან დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ჩვენს ეთერში და მოხარული ვარ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო საუბარს წარმოვაჩენთ საზოგადოებისთვის და ჩვენი საუბარი მეტად მნიშვნელოვან კარს გააღებს როგორც აკადემიური საზოგადოების წინაშე, ასევე ნებისმიერი ადამიანის წინაშე, რომელიც ქვეყნის კეთილდღეობაზე ფიქრობს და ზრუნავს. გამარჯობა ბატონო მიხეილ, გამარჯობა ჩვენს მაყურებელს, მივესალმებით და როგორც ბატონმა მიხეილმა აღნიშნა, ჩვენ ვისაუბრეთ იმ საკითხებზე, რომელიც მეცნიერული კვლევის შედეგად ჩამოყალიბდა საქართველო კოლხეთი სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიას, აკადემიის ფარგლებში. Და ჩვენ ამ მუშაობას ვაგრძელებთ და ვიწყებთ იმ საკითხებზე მუშაობას, რომელიც ჩვენი აზრით და ჩვენი შეთანხმებით უაღრესად მნიშვნელოვანი იქნება ქართველი ერისათვის, ქართული ეკონომიკისათვის, ტექნიკური განვითარების, კულტურული სამეცნიერო განვითარებისათვის და ჩვენ გვაქვს ის ხედვა, რომელიც მეტად სიახლე იქნება არის და იქნება ჩვენი საზოგადოებისათვის. შეიძლება ეს ჩვენი ხედვა არ დაემთხვეს სხვანაირად, სხვაგვარად მოაზროვნე ადამიანების ხედვას, მაგრამ ჩვენ აი საკითხები გამოგვა საკამათოდ და ვისაც სურვილი ექნება, შეუძლია ჩვენთან მობრძანდეს, ვიკამათოთ ცალკეულ საკითხებზე, ოღონდ საზოგადოებას შევმატოთ რაღაც ახალი, მოიძებნოს ახალი გზები განვითარებისა და ასე საერთო საქმე, საზოგადოებრივი საქმე ვაკეთოთ ერთობლივად. როგორც მოგეხსენებათ, თავისთავად ის პლაცდარმი, რასაც აკადემიური საზოგადოება ეყრდნობა, არის ინტელექტის განვითარების ტენდენცია. დიო. ნებისმიერი აკადემიური, ესე ვთქვათ, წრე იღწვის და შრომობს იმისთვის, რომ ქვეყანაში განვითარდეს ინტელექტუალური პოტენციალი და მომავალ თაობას უფრო მეტი ასპარეზი შეექმნას. ამ თვალსაზრისითაც უმთავრესი ამოცანა დაიკისრა ჩვენმა აკადემიამ და კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემია თავის პრეზიდენტის ბატონი ვაჟა ეგრისელის მეთაურობით, რომელსაც ჯერ მარტო 200 ტომი აქვს თავისი პოეზია გადმონთხეული ამ სამყაროში და ეს მართლა ზებუნებრივი ძალისხმიერება და შესაძლებლობა, გამპირობებულია იმისთვის, რომ აი ეს ჩვენი ცოდნის წყარო, რომელიც ჩვენ დავაგროვეთ და ჩვენ გვინდა, რომ ეს რა თქმა უნდა ქმედით ნაბიჯებში გადაიდგას, გავრცელდეს და განერწოს საზოგადოებაზე. ანუ საზოგადოებაც მას მიიღოს ამ ცოდნის სარგებელი, ამ ცოდნის წყალო. და აქედან გამომდინარე, მე მინდა პირველ რიგში თითოეულს გთხოვოთ ესეთი ესე ვთქვათ
ჟანრის ესეთი ტრადიცია დავნერგეთ და ინერგება ამ გადაცემაში, რომ პიროვნება, რომელიც საზოგადოების წინაშე წარდგება აკადემიური თვალსაჩინოდ, რამხელა სიტყვაა, ხო, რომელიც მას უფლებას ანიჭებს საზოგადოებას თავისი აკადემიური თვალსაჩინო წარუჩინოს, რა გზაკვალი განვლო ამისთვის? Რამ განაპირობა იგი და რითი მიაღწია მან ამ დაძახებისათვის? აი, მოდით ბატონ გურამ, თქვენს შესახებ ორიოდე სიტყვით თუ შეიძლება საზოგადოებას გავაცნოთ. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სტუდიაში თქვენ და შემდეგ ჩვენს ტელემაყურებლებს, მსმენელებს მინდა მივესალმო და შესაბამისად მინდა წარმოვადგინო ის ამოცანები და მიზნები, რომლებიც დგას დღევანდელ დღეს აკადემიური წრეების წინაშე. Რომ დღევანდელ დღეს ჩვენი სამშობლო საქართველო, სამწუხარო ჩვენ და არადგას, არ არის განვითარებული ისე დონეზე, როგორიც ეკადრება საქართველოსა და ქართველებს და კონკრეტულად ჩვენს აკადემიაში, კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიაში, აი რომ იწყვიან, დავანებულია, თავმოყრილია უზარმაზარი რაოდენობა. აი საგანძურისა და რა არის ეს საგანძური? ეს არის თვითეული აკადემიის წევრი, თვითეული აკადემიკოსი, რომლებსაც ათეული წლების მანძილზე დაუგროვებიათ ძალიან დიდი ცოდნა და ძალიან დიდი გამოცდილება და აი თქვენ როგორ ბრძანეთ, ბატონო მიხეილო, ახალგაზრდობასო, ახალგაზრდათაო, დიახ, ზუსტად ეს საგანძური რაც არის ჩვენთან დავანებული, აი დიდი მეცნიერების, საერთაშორისო დონის მეცნიერების თვალსაზრისით, რომ გადავცეთ ჩვენ წინა მომავალთაობას უფროსორად. ეხლა რა ხდება? ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ ჩვენ და 30 წელია უკვე, აი გვევპირდებიან, რომ აი დღეს იქნება, აი ხვალ იქნება, აი დღეს და მოვდივართ და მოედი დღევანდელ დღემზე, რომ ქვეყანა ფაქტიურად განახევრდა მოსახლეობა. ხალხი გარბის დღესაც საზღვარგარეთ, რატომ? თავს რო უშველოს. ამიტომ არის საჭირო ქვეყნის ეკონომიკის აღორძინება, ქვეყნის ეკონომიკის განვითარება, სამუშაო ადგილების შექმნა, ხალხის დასაქმება და შესაბამისად ბიუჯეტის შეივსება და ყველა ის პრობლემები და საკითხები, რომლებიც ჩვენ ასე გვაღელვებს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, მოგვარდება დროულად. უკვე აღარ შეიძლება ამის და ჩვენ შესაბამისად გვაქვს გეგმა, მიზნები და ამოცანები ჩვენს აკადემიაში დასახულო, დაიწყოს კვლევა, რატომ მივედით აი აქამდე თითოეული დარგის მიხედვით. ეხლა არის ესეთი ისა იმერული ესკიზები არის, ჩვენ ყველაფერი გვყავს, პარტია თავრობაც არის, მართველი პარტიაც არის, ადგილობრივი ხელისუფლება, ჩემო ბატონო, უმაღლესი ხელისუფლება, ყველა აბსოლუტურად დაკომპლექტებულია, მაგრამ შედეგი რა არის? აი და იმ ზუსტად იმ იმერულ ესკიზებში რომ არის, თუ რა სარგებლობა მოაქვს მამალსო. ჩვენ სკოლაში გვასწავლეს თუ ყველა საგანსა, ყველა პროცესა, რაც ცხოვრებაში მიმდინარეობს ამ სამყაროში, აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი. ზუსტად ის დადებითი უნდა ამოვიღო ჩვენ, ვიხემძღვანელოთ მიდი და შესაბამისად ქვეყანასაც ეშველება და ჩვენ ხალხსაც ეშველება. ანუ თქვენ აქცენტს აკეთებთ იმაზე, რომ აკადემიურმა საზოგადოებამ ერთგვარი პასუხისგებლობა უნდა იყოს, რა იგრძნოს თავის თავზე მიმდინარე პროცესების შესახებ. რა თქმა უნდა. და დღეიდან ის პროცესი, რომელიც მიდის ჩვენს მიღმა და ჩვენ ფაქტიურად ამაზე ხელს ვიბანთ, რომ ეს ჩვენი გაკეთებული არ არის და ჩვენი პასუხისგებლობა არა, ეს არასე არ უნდა გაგრძელდეს. დიახ, დიახ, ბატონო მიხეილი, და რა მინდა ეხლა თქვა, რომ აი ზუსტად თქვენ რაცა ბრძანეთ, ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი მეცნიერების მიერ შემუშავებული აი ეს რეკომენდაციები, რომ ჩვენ გვინდა, რომ ხელისუფლებას რომ აქვს და წარმოდგენილი საზოგადოებისათვის, თქვათ, აი ახლა არის ამჟამად 10 წლიანი გეგმა 2030 წლამდე. იმ 10 წლიანი გეგმის განხილვა შესრულებაში ჩვენ მზადა ვართ, რომ განვიხილოთ ჩვენ და ერთობლივად. ამისათვის ჩვენ არც ფულს ვითხოვთ, არც სასმელს, არც საჭმელს, არაფერს. თელ ენთუზიაზმით და დაყნობით
ყველანი მივიღებთ მონაწილეობას და შესაბამისად ჩავდგებით ახალგაზრული ენერგიით მისი აღსრულების საქმეში. აი ეს გვინდა ჩვენ. Ბატონ მორისონ, თქვენც ალბათ უპირობოდ დაეთანხმებით ამ პოზიციას, რომ ერთგვარი რევიზირება უნდა მოხდეს იმ მანკიერი ან დაუშვათ რაღაც დეფექტების მქონე ხარვეზებით ახსავს საკანონმდებლო სივრცის ან რაღაც ნორმატიული აქტების ან რაღაც იმ გარემოებების, რომელიც ხელს უშლის ჩვენი ქვეყნის განვითარებას, იმ ეკონომიკურ თუ რა ვიცი მეცნიერულ თუ სხვა დარგების განვითარებას. როდესაც უყურებს ახალგაზრდა თავის წინამორბედის ნიჰილიზმს და ასე ვთქვათ გაყინულობას და ინდიფერენტობას, ის თავისთავად ან ეგება იმავე ჭაობში და ან ცდილობს რომ გაერიდოს და გავიდეს ქვეყნიდან, რაც უკვე ძალიან სერიოზულ მასშტაბებს მიაღწია. აი თქვენი საზრით, აკადემიის, კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიის პრეროგატივა ამ თვალსაზრისით როგორ გამოიხატება? რა ქმედებები დაისახება აკადემიაში? მე მინდა აი ამ თქვენს მართლა სერიოზულ შეკითხვას და სერიოზული პრობლემების დასმას მე დავიწყო ასეთი განმარტებით. ბავშვობიდან მაწუხებდა უსამართლობას, რომ ხედავდი ჩემს თვალწინ, ჩემ ბავშვობაში რაც ხდებოდა, მაწუხებდა და საკმაოდ გვიან წამოვედი სწავლის გასაგრძელებლად. 32 წლის ვიყავი, რომ ჩავაბარე სახელმწიფო უნივერსიტეტში 1973 წელს, დავამთავრე 1979 წელს წითელ დიპლომზე და სახელმწიფო გამოცდებზე დავდე ახალი ხედვა. ამ ხედვაში იყო ის, რომ მე როგორც ისტორიის ფაკულტეტზე ვსწავლობ და ისტორიკოსი, ძირითადად ყურადღება მივაქციე ისტორიის პერიოდიზაციას. და აი ეს წიგნი, რომელიც 40 წელი ელოდა მზის სინათლეს, ეს სწორედ დაიწერა 1979-86 წლებში. ფაქტიურად მე 79 წელს სახელმწიფო კომისიის წინაშე წარდექი და იგი განაცხადე. ძიმე სიტუაცია. სოციალისტური წყობილება, რომ ასე ვაქებთ, ვადიდებთ, მას აქ უაღრესად მნიშვნელოვანი ეკონომიკური პრობლემები, ტექნიკური პრობლემები და რა თქმა უნდა ისიც, რომ ძალიან აყვავდა მექთამეობა, უსამართლობა და ასე შემდეგ. და მართალია დამიწერეს ფრიადი და მე მომცეს წითელი დიპლომი, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ პერიოდის საზოგადოებისათვის მიუღებელი იქნა ის, რომ როდესაც მე განვაცხადე, რომ მე ვიპოვე მარქსისტულ ლენინურ თეორიაში დაშვებული შეცდომა და ჩემი ნაშრომი არის ამ თეორიის გასწორების მცდელობა. და თუ ეს არ გასწორდა და არ მოხდა სოციალისტურ სისტემაში ფუნდამენტური რეფორმები, სოციალიზმ მომავალი არ აქვს. მაშინ ის ეს რეგრესიულად შეხვდა თვითონ ეს მეცნიერული წრეები და საზოგადოებაც, რომ შეუძლებელი იყო ამ იდეის გატანა. და მე როგორც ისტორიკოსმა ვიპოვე ისტორიული პერიოდიზაციის ის საკვანძო საკითხი, რომელმაც მომცა საშუალება, რომ განმეცხადებინა 1917 წელს კი არ დაიწყო ახალი ეპოქა საზოგადოების განვითარებაში, არამედ ეს იყო ბურჟუაზიული საზოგადოების განვითარების საბოლოო ეპოქა, მაგრამ ახალი ეპოქა დაიწყო ატომური ენერგიის აღმოჩენისა და კომპიუტერული ტექნიკის შექმნის შედეგად. და აი ამან განაპირობა ის, რომ მე ვაკრიტიკებ როგორც სოციალიზმს, ასევე კაპიტალიზმს აი ამ ჩემ წინში. და ესე იგი, როგორც გავიგე ბატონ მორისონ, თქვენ მიგაჩნიათ, რომ მიუხედავად იმ დროთა ბრძოლობისა, რამდენი ხნის უკანაც არ უნდა ყოფილიყო ის ხარვეზი, თუ იმ ხარვეს არ მევანიჭეთ სათანადო ყურადღება, ეს ერთგვარი კიფე საფეხურის ეს არის პარადიგმა, ის ყველა ვარიანტში შეაფერხებს გზასვლას, ანუ სულსრის დინამიკას. რაც უფრო დრო გადის და ჩვენ შევეცდებით მის ამ პრობლემის გადაჭრას გადავწევთ, მით უფრო მძიმე სიტუაციაში ხვდებით. და ამან გამოიწვია ის, რომ
კაპიტალიზმი და სოციალიზმი ისე დაეჯახა ერთიმეორეს სამყაროს ასიცოცხლოდ. მაშინ როდესაც ორივეს ისტორიული პერიოდი უკვე ამოწურული იყო. Და საჭირო იყო ახალი ისტორიული პერიოდი, ანუ ატომური და კომპიუტერული ტექნიკის საფუძველზე მომხდარიყო საზოგადოების, ანუ სახელმწიფოს მართვის სისტემის შექმნა. Და ამ მართვის სისტემაში ჩვენ ახლა მუშაობთ ამ საკითხებზე და სწორედ აი ეს იმიტომ დავასახელე, რომ ჩვენ თუ არ გამოვიკვლიეთ ის ფილოსოფიური საკითხი, პრობლემები, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნეში დააყენეს ფილოსოფოსებმა და ცნობილია, რომ ფილოსოფია საბერძნეთში წარმოიშვა, მაგრამ არანაკლები ფილოსოფიური სკოლა ჰქონდა ჩვენ საქართველოში. Da, ეს 2000 წლის წინან დაარსებული საქართველოს ფილოსოფიური სკოლა ფაზისის სახელწოდებით. Დღეს ჩვენ გვინდა, რომ ფაზისი არა საქართველოს, საქართველო, კოლხეთი ფაზისის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემია. Და ამ აკადემიას კვლევის მიმართულება, ჩვენი აკადემიური აზროვნება იქეთკენ უნდა წარმართოთ, ის მთავარი პრობლემები, რომელსაც პლატონი, არისტოტელე და დიდი ბერძენი ფილოსოფოსები იკვლევდნენ, ის ახლა დავაბრუნოთ, იმიტომ რომ აუცილებელია ამ შემთხვევაში სომხედველობის, ახალი სომხედველობის გასათნობიერება და გასატანად საზოგადოებაში და მეცნიერებაში. Da, სამწუხარო ის არის, რომ როდესაც ეროვნული მოძრაობა მოხდა, ბატონო მიხეილ, მაშინ სულ რაღაც ახალი გადატრიალებები რომ წავიდა, მობრძანდა ბატონი ედვარდ შევარდნაძე და ფილოსოფიური კათედრები გააუქმა. Da, ამან უდიდესი დარტყმა მიაყენა ჩვენს მეცნიერულ სკოლას, ქართულ მეცნიერულ სკოლას, როდესაც მსოფლიო მნიშვნელობის სკოლები იყო ჩამოყალიბებული. ენათმეცნიერების, ისტორიის, ფილოსოფიის, ლოგიკის, ბუნებისმეტყველების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს ფაქტიურად გადინადგურა. აი იმ არასწორმა მიდგომამ, რომელიც იცავდა კაპიტალისტ და ებრძოდა სოციალისტს, მაგრამ თვითონ რაკი უკვე სხვა მიმართულებით იყო აზროვნება და საჭირო იყო ახალი მიმართულებით აზროვნება, ამაზე კატეგორიული უარი თქვეს. Da, ზუსტად აი ამის აღმოცენებას და გაცოცხლებას აპირებს ალბათ ჩვენი აკადემია. ჩვენი აკადემია, სწორედ მე ბატონ ვაჟა ეგრისეთან მქონდა საუბარი და წარუდგინე მოკლედ რა თემებზე უნდა ვიმუშაოთ ჩვენ აკადემიკოსებმა ფილოსოფიაში, ისტორიაში, საზოგადოება მცოდნეობაში, რომელიც ჩემი პირადი პროფესია არის და ამიტომ აქ დავსვი ასე საკითხი, რომ ამას აი პროგრამა ეს ბატონ ვაჟა ეგრისე საკითხული აქვს და სამეცნიერო კვლევების მიმართულება უნდა იყოს ფილოსოფია, ტექნიკური, ეკონომიკური განვითარება, კონსტიტუციური და იურიდიული სამართლებრივი კანონების შესწავლა. რაც საშუალებას მოგცემს, რომ სახელმწიფო მართველობის ახალი სისტემა შეიქმნას, ახალი მოდელი. Და ეს მოდელი არავისთვის ის არ იქნება საზიანო. პირიქით, ისე როგორც სხვა ისტორიულ პერიოდებში ძველი პერიოდი რომ ისტორიას გადაეცემოდა, ახალი რომ მოდიოდა, ეს იყო დიდი პროგრესი და აი მსგავსი პროგრესი წინაშე ვდგავართ ჩვენ. Და თუ ეს არ გავაკეთეთ, ძალიან ცუდ დღეში ჩავარდება არამარტო საქართველო, არამედ მთელი მსოფლიო, კაცობრიობა. Და ჩვენ მივედით იმ ზღვრამდე, რომ კატასტროფა მოახლოებულია. Და ისეთი იარაღია შექმნილი, ატომის ქიმიური, ბიოლოგიური იარაღები, რომ აი ეს დედამიწის ფარგლებში ამის შემდგომი განვითარება შეუძლებელია. იმიტომ რომ ის აუცილებლად გახდება როდესღაც უმართავი და დედამიწაზე ადამიანის სიცოცხლე შეიძლება მოისპოს. Ამიტომ ანუ ეს ახლებული მართვის სისტემის კონცეფცია ერთგვარ ამის პრევენციას ითვალისწინებს? Და აუცილებლად. Და ჩვენ ახლა მუშაობთ იმაზე, რომ აი საქართველოს კონსტიტუციაში როგორ უნდა მოხდეს მართლობითი სისტემის ცვლილება.
Da, ac, ai marti magalis moviquan. Rogor aris shestoma dashvebuli. Chven ჩვენი წინაპრები ბოლშევიკები ადიდებდნენ და ემასშვებოდნენ მარქს, ენგელს, მისი თეორია ასე პოპულარული გახდა რომ თელ მსოფლიოს მოედო და მაგრამ აქ იყო დაშვებული შეცდომა. Ისე როგორც კაპიტალისტურ მართველობის სისტემაში იყო დაშვებული შეცდომა. Რა არის ეს შეცდომა? Ეს შეცდომა არის ის რომ კონსტიტუცია იცავს მხოლოდ ამხოლოდ კერძო მესაკუთრე კერძო მესაკუთრე მაშინ როდესაც საკუთრების სამი ფორმა არის. Სამი ფორმა რომელი? საზოგადოებრივი საკუთრება, ანუ ეროვნული საკუთრება, არის კერძო საკუთრება და არის ინდივიდუალური საკუთრება. აი ამას მე ახლა როდესაც აი იმათან ეკონომისტებთან მიხდება საუბარი კამათი და აზრის გაზიარება, ყველა ასე მეუბნება. Რა ინდივიდუალური საკუთრება კერძო საკუთრება არ არის? Ra, mero mankana mqavs es kerzo arari da meobnebi arari es kerzo. Individualuri sakutreba es aris individis mier shekvnili tavizi ojaghis tsevrebtan ertad materialuri da sulieri singidr. Kerzo sakutreba aris dakirebuli shromit shekvnili materialuri simdidre. Kholo eronuli simdidre sazogadoebrivi isa sakutreba es aris თლიანად ბუნებით ღმერთის მიერ მოცემული ბუნებრივი სიმდიდრე და საერთო შრომით შექმნილი სიმდიდრე. Ასე რომ აი მარქსისტულ ლენინურ თეორიაში ასეთი რამ არის. აუცილებლად საზოგადოებრივი საკუთრება არის ის საკუთრება, რომელიც გადაარჩენს კაცობრიობას და სხვა საკუთრება იყო იგნორირებული. Ამან გამოიწვია რა? Კერძო მესაკუთრების დევნა და ინდივიდუალური საკუთრების იგნორირება და საზოგადოებრივი საკუთრება ამ შემთხვევაში აღმოჩნდა იმ სიტუაციაში, როდესაც ძველ შუმერებსა და ქალდეელებში როდესაც იწყებოდა სახელმწიფოს შენებლობა, იქ დაშვებული შეცდომა. Იმიტომ რომ საზოგადოებრივი საკუთრებას მაკონტროლებელი ორგანო არ ჰქონდა. Მაგალითად 5000 წლის წინათ შუმერებში იყო სამპალატიანი, ორპალატიანი სისტემა. მეფე იარაღი ტარებელთა, ანუ მოქალაქეთა ისა პარლამენტი და უხუცესთა პარლამენტი. უხუცესთა პარლამენტი ეს გამოჩდილი ადამიანებისაგან იყო შემდგარი და აი ეს ინსტიტუტი საქართველოში შემორჩა თითქმის დღემდე. მე-19 საუკუნემდე შემოჩნდა ხევის ბერებისა და მამასახლისების ინსტიტუტის სახით. Მაგრამ იქ სულ სხვა სიტუაცია იყო და ამიტომ ეს ორივე დაიკარგა, ორივე ისა პარლამენტი და რამოდენიმე 1000 წლის შემდეგ ათენს მოუხდა მისი ხელახალი აღორძინება და ანუ დავიწყებული, კარგად დავიწყებული ძველის ახალი გამოფენილი კარგად დავიწყებული ძველი. ახლა ჩვენ ამას თუ მივხედავთ, არა, ამ ეკონომიკურ სისტემაში თუ არ იქნა გათვალისწინებული კერძო მესაკუთრების ინტერესები, თუ არ იქნა გათვალისწინებული ინდივიდუალური მესაკუთრების ინტერესები და საერთო ეროვნული ინტერესები. გასაგებია, ბატონო მორისონ, ეს თქვენი პირადი კონცეფციის შემადგენელი ხასიათია. Კი, აქ ამაზე მაქვს საუბარი ამ წიგნში, სწორედ რომელიც ფაქტიურად ბაზის ქმნის წარმოების ან მართვის ან სისტემატიზაციის დინამიკის შესრულების უმციკლოებისათვის. აი ამ თვალსაზრისიდან გამომდინარე, როგორ იგეგმება ბატონ გურამ აკადემიის მართვის თეორია? როგორ არის იქ დალაგებული და უშუალოდ დარგობრივი საკითხები ან რაღაცა სხვა მიმართულებების შესწავლა განვითარება? თქვენ ხელთ აკადემიის გაზეთი გაქვთ და აკადემია თავის გაზეთს გამოსცემს თავისთავად და იქნება ამის შესახებ გვითხრათ ორივეს. Კი ბატონო, მაგრამ ერთი პატარა ინფორმაციაც მინდა მაყურებელსა და მსმენელს მივაწოდო იმის შესახებ, რომ ეხლა არის ამ დღეებში ებრაული კალენდრით ახალი წელი, როშ აშანა და მე მინდა ჩვენს ებრაელ მეგობრებსა
ჩვენს ებრაელ მოძმე ხალხს, საქართველოს ებრაულ თემს და მსრულიად ებრაელობას მიულოცო. აი ეს როშ ჰაშანას დღესასწაული, როშ ჰაშანა, შანა ტოვა, დიახ. და ლეხაინ ჩემო ებრაელებო, გაიხარეთ, მერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიერებთ შვიდობას, წინსვლას და გახარებას გისურვებთ, რამე თუ 1989 წელს ჩვენ ინიციატორთა ჯგუფმა შევიკრიბეთ და დავაფუძნეთ ქართველთა და ებრაელთა მეგობრობის ასოციაცია მადლი, რომელიც ფუნქციონირებს საკმაოდ აქტიურად. ჩვენ ვეწეოდით და ვეწევით ეხლაც ებრაული კულტურის ძეგლების მოვლა-პატრონობას, რესტავრაციას და ასე შემდეგ და ძალიან დიდი შეხვედრები, ღონისძიებები და წიგნები გამოვეცით და ბევრი რაღაცა ამ ქართველთა და ებრაელთა მეგობრობის შესახებ. გარდა ამისა, რა მინდა გითხრათ, ჩვენი აკადემიისათვის ის საკითხები, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ბატონო მიხეილ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აკადემია უნდა იყოს მოტივირებული საქართველოს ან ჩვენი ქვეყნის იმ პრობლემების გადაწყვეტაში და გამომუშავებაში, იმ რჩევებისა, მიმართულებებისა და სა რა ქვია, პრაქტიკული საქმიანობისა უკვე იმ თეორიულისა. პირველ რიგში არის, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ანუ სამაჩაბლოსა, ოკუპირებული ტერიტორიებისა და აფხაზეთისა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული ქართველთა და აფხაზთა შერიგების და ქართველთა, აფხაზთა და ოსთა შერიგების საორგანიზაციო კომიტეტი, რომელშიაც შედიან ჩვენი აკადემიის წევრები. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, ორი წლის წინ გარდაიცვალა გენერალი ბატონი სერგო წურწუმია, რომელიც იყო ვიცე-პრეზიდენტი ჩვენი აკადემიისა და გამოგვეცალა ხელიდან, მაგრამ ჩვენ მუშაობას ვაგრძელებთ და ეხლა რა ხდება? გვაქვს შემუშავებული პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი, ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთის რეგიონი. ეხლა მე საკითხები თან არა მაქვს და დიდ დროს წაიღებს, რომ ჩამოვაყალიბოთ რომელი საკითხებია და შემდეგისათვის თუ იქნება ინტერესი ამ საკითხთან დაკავშირებით, მე შემიძლია წარმოვადგენ როგორც ერთი, როგორც მეორე, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჩვენი ხელისუფლება ეხლა, აი მე პირდაპირ უნდა თქვა, ვითომ უნდათ აი ამ საკითხების გადაწყვეტა, მაგრამ პრაქტიკულად ვერ უყურებ ისეთ აქტივობას, იმიტომ რომ ეს პროგრამები, ეს საკითხები მე მქონდა წარდგენილი, მარტო მე კი არა, ჩვენს მეგობრებთან ერთად აქტიმად წარვადგინეთ, მაგრამ ჯერჯერობით გამოხმაურება ჩვენი ხელისუფლებისგან არ არის. არადა საჭიროა, ეს ისეთი საკითხებია, რომელიც იმ ხარესა ჩვენა ისეთნაირად უნდა წარმართოთ ჩვენი მუშაობა, რომ ჩვენი ყოფა და ყოფიერება დღესა საინტერესო გახდეს ჩვენი მოძმე ოსებისა და ჩვენი მოძმე აფხაზებისათვის. და ეხლა ნათქვამია, რომ თაფლი იყოსო და ბუზიო ბაღდადიდან მოვაო. აი ეს სიბრძნე, აქედან გვაქვს აი მიმართული ზუსტად ის ჩვენი პროგრამა, რომელსაც აი მე ახლა ვთავაზობთ, რომ თუ იქნება ინტერესი, რომ წარმოვადგინოთ და გავაცნოთ ჩვენი საზოგადოება. ბატონ გურამ, ბატონ ბორისონ, ჩვენ ეს რუბრიკა ბატონ ვაჟესთან შეთანხმებით იმის თვალსაზრისითაც შევქმნით, რომ უმთავრესად მთავარი წყარო აქ ამ რუბრიკის წარმოების უნდა იყოს ჩვენი აკადემია და ამ ჩვენი აკადემიის საქმიანობის რაკურსირება და შემდგომ ყველა ის ნაბიჯების მიღწევა თუ შედეგები, რომელსაც ჩვენ გადავდგამთ და მივახცეთ. ამდენად ეს არაერთხელ მოგვიწევს საზოგადოების წინაშე ჩვენი საქმიანობა წარმოაჩინოთ. ისმენთ, მოგესალმებით. დიახ, და ბატონო მიხეილ, აი ჩვენი ზუსტად ის აკადემიური პოზიციებიდან გამომდინარე, წეხანაც ვამბობდი მე, რომ ის გამოცდილება, რა დაუგროვებიათ ამ ბრძენ ხალხსა, დიდი სიბრძნე, საგანძური, რომელიც ჩვენს აკადემიაშია დავანებული, აი ეს უნდა გამოვიყენოთ. ეხლა ის რა არის? ქაღალდზე დაწერილი და დადებული წიგნა და შემოდებული თაროზე არაფერს არ გააკეთებს. თუ ის არ გავშალეთ ჩვენ და პრაქტიკულად ცხოვრებაში არ განვახორციელებთ, და ჩვენ ამისათვის მზადა ვართ და გვინდა, რომ ჩვენს ხელისუფლებასთან ერთად კი არ ველომოთ და კი არ ვეჭიდაოთ, არამედ ჩვენ ხელისუფლებასთან და შევთავაზოთ ჩვენი ხედვები
განვითარებისა, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისა, მისი აღორძინებისა და ყველა დარგების აბსოლუტურად ეს ჯანდაცვა არის, მაგრამ თავარი მაინც განათლებაა, იმიტომ რომ განათლებაში რაღაცას რო ჩადებ, იქა ერთი 15-20 წელი უნდა რომ უკუ შედეგი მიიღო განათლებისაგან. Amitom არის საჭირო რომ აი პირველში განათლება შემდეგ არის ჯანდაცვა რაღაცა სამართლიანობის აღდგენა ჩემო ბატონო და 1000 საკითხები რაც აქვს და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა რა თქმა უნდა ჩვენ ძმებსა ოსებსა და აფხაზებს და სხვაებსაცა ვის აი ჩვენ მასე რა ქვია მომართულია კი გვეუბნებიან რომ აბატონო აგერ ჩვენ ვარ გვერდში გიდგავ მაგრამ გვერდში დგომა არის პრაქტიკულად და არა მარტო სადაგზელოების დონეზე. აქედან გამომდინარე, მე თქვენ წახა ბძანეთ რომ აი რას ფიქრობთ, რას ფიქრობთ და ზუსტად იმის პრაქტიკულ განხორციელებას, თუმცა პატარა ინფორმაცია შეიძლება მე თქვენს ნებართვით რომ მივაწოდო, ვინ არის ჩვენი წინამძღოლი? ვინ არის ჩვენი აი რომ იყვიან მებაირაღე? ანუ ამჟამად აკადემიის პრეზიდენტი. ეს ცნობილი ბატონი ვაჟა ეგრისელი გახლავთ, თქვენთვისაც ცნობილია რა თქმა უნდა და მე მინდა საზოგადოებას რომ კიდევ ერთხელ ეს ცნობილია რა თქმა უნდა არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოშია ცნობილი, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებას რომ წარუდგინო ეს ინფორმაცია, რომელიც გამოქვეყნებულია აი ამ გაზეთ საქართველო კოლხეთი. კოლხეთის პირველ ფურცელზე და მთლიანად თელიმაში გაზეთში. აი ახლა რომ უფრო ოპერატიულად წარმოვადგინო თუ რა არის აქ ჩაწერილი, ამას მე წავიკითხავ თქვენის ნებართვით. კი ბატონო. გისმენთ. Сей ეს გაზეთი არის საქართველოს კოლხეთი. საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიის ყოველთვიური გაზეთი. ვარდობის თვე მაისი ქართული პოეზიის რაინდის კოლხური ფსალმუნების 500-ზე 1000-ზე 1500-ზე მეტ გვერდიანი 200 ტომეულის ავტორის ვაჟა ეგრისელის დაბადების დღეა. 1999 წლის 9 აპრილს თავრობის სახლის წინ გამართულ მრავალათასიან მიტინგზე მერაბ კოსტავამ ვაჟა ეგრისელს შავლეგოს წაკითხვის შემდეგ ქართული პოეზიის შავლეგო უწოდა. ვაჟა ეგრისელი დაიბადა ხობის რაიონის სოფელ ხორგაში, განათლებით იურისტი და ინჟინერია. 1983 წელს დაამთავრა მოსკოვის მაქსიმ გორკის სახელობის მსოფლიო ლიტერატურის ინსტიტუტი. 40-მდე წიგნის ავტორია, თარგმნილი და ცალკე წიგნებად აქვს გამოცემული საზღვარგარეთის ქვეყნების 50-მდე ახალგაზრდა პოეტის ლექსების მცირე ანთოლოგია ოქროს მტევანი, ალექსანდრა სმირნოვა კოზლოვას მონოგრაფია, ბრიუსოველი ალიო მაშაშვილი, ფიოდორ ტიუჩევის ლექსები და სხვა. 1993 წელს გამოვიდა პოეტის 1000 გვერდიანი, 2000 მეტი ლექსის მომცველი ერთომეული იქმნენ ნათელი, ხოლო 2002 წელს საქართველოს რესპუბლიკის გამომცემლობა მოლოდინმა გამოსცა ვაჟა ეგრისელის კოლხური ფსალმუნების 5 ტომეულის 1000-ზე მეტ გვერდიანი პირველი ტომი, რომელიც 2000-ზე მეტი პოეტური ქმნილება იყო დაბეჭდილი. 2006, 2007, 2008 წლებში გამოვიდა პოეტის მეორე, მესამე, მეოთხე 1000-1000 გვერდიანი ტომეულები, ხოლო 2011 წელს გამოიცა პოეტის მეხუთე 1575 გვერდიანი ტომი, რომელშიც 2500-ზე მეტი ლექსია დასტამბული. თქვენ წარმოგიდგენთ რა შრომის შედეგია ეს? უზარმაზარი ბალოშია აზროვნების და რამხელა კოსმოსური კავშირის იმ ხილ თუ ხილავ სამყაროსთან. აი კოლოსალური შრომაა ჩადებული. შრომას თავიდანვე ეს აზრები ხო უნდა დაგებადოს? აი ეს აზრები ხო უნდა შეარწყა მერე ლექსში უნდა გარდასახო და ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხელოვნების დონეზე აიყვან. ბალანო მიხეილ, აი ამ გაზეთში აი 200 ტომეული საქართველოს პარლამენტის საჯარო ბიბლიოთეკის მასში ბიბლიოთეკაში აი არის გამოფენილი აი ეს წიგნები ვაჟა ეგრისელის 200 ტომეული და ეხლა მე ბოლოს მინდოდა მაგრამ აქვე მაინც ვიდრე გავაგრძელებდი რახან ესე ჩავეჭერით მინდა გითხრათ რომ 200 ტომეული 200 კოლხური ფსალმუნების 200 ტომეული არსა თელ პლანეტა დედამიწაზე საქართველოსში კი არა
Planeta de ăla, ceva vicit rom. Lev Tolstoi s-a avut gamoțemuli astomeuli. Aris, este precedentul, magra, ori astomeuli, ar arsebo, s-ar armudi. Sau țari. Tel planeta de zamița, de uzar mazari, zali s-a dat, tanas raris. I hubralot ize haerze nasroli sitqebi ge taeli sibze nagroebi tanats ra gaaketa badon vaje egriselma gadavida 5000 7000 8000 da 15 da 20000 tslebi cin aes istorias gada damtverili natsad miqrili წარმოაჩინა და შესაბამისად თითქოს დროის მანქანაში ჩაჯდა და გადაფრინდა აბიდო ჩვენ აგერ მაი ზღუნად მოგვიც აგერ ჩვენ საზოგადოებას და საქართველოს ხდება ეს არ დაგავიწყდეს საქართველოს მე გაოგნებული ვკითხულობდი ისეთი პერსონაჟები და ისინი პერსონები გამოყავს ასპარეზზე რომელიც ისტორიას არ ახსოვს არ აქვს წდომა ასეთ აი ეტი ფიხუნია ეს რა ქვიან ანმარე ცევა მათი მოქმედება მათი სიტყვები მათი სიბრძნეები შეცდომები ყველაფერია გასახული ფაქტიო თითქოს ხედავდეს როგორ ცხოვრობდნენ იმ ეპოქაში და მე როგორც ისტორიკოსი გაოცებული ვარ რო აი ისტორიული პერსონაჟები როგორ აქვს წამოწეული როგორ ზუსტად მორგებული და იმ ისტორიულ წყაროებში რომ არის დახასიათებული აი ზუსტად ლექსის რაღაცა 2-3 წკარში აქვს ჩატეული ყველაფერი ეს ნამდვილად ქრისტიანი ჯილდოა ეს არის ის კარნახი რომელიც რჩეულებს გააჩნიათ და ამის არ დანახვა და არ დაფასება შეუძლებელია ასეთი რჩეული რო ყავს ამიტომ ჩვენ უნდა გავყვეთ მას. და რა თქმა უნდა, აუბოთ და გავუმაგროთ ის ფესვები და ის სიძლიერე, რაც მას მოყვება, რაც მას სურს, რომ ჩვენ ქვეყანაში დაინერგოს. და აქედან გამომდინარე, მე ვიტყოდი, სწორედ ამ ეპოქამ შექმნა იმისი აუცილებლობა, რომ ბატონი ვაჟას ხელმძღვანელობით შექმნილიყო აი ეს ჩვენი აკადემია. საქართველო კოლხეთი ფაზისის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემია რომელმაც უნდა აღადგინოს კვლევის საგანი და იმ საგანს უნდა ჩავეჭიდოთ ჩვენ კვლევაში იმიტომ ახლა უფრო მეტი მასალები გვაქვს იმდენი მასალებია დაგროვილი რომ ადვილად გავაცნობიეროთ რა არის სამყარო ეს ფილოსოფიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია მეორე კიდე რა არის საზოგადოება და საზოგადოების ადგილი ადამიანის ადგილი ამ სამყაროში და მესამე რა არის აზროვნება დიდი მეცნიერები ყველა აი ფილოსოფოსები და დიდი მეცნიერები ყოველთვის ამაზე ამახვილებდნენ ყურადღება რა არის სამყარო ადამიანს რა ადგილი აქვს რა მიზანი აქვს რა რისთვის გაჩნდა ის მუდმივი შეკითხვა მუდმივი კითხვა საზროვნავი და ასე ვთქვათ რა არის აზროვნება ეს ხო საოცარი ის არის რა ჩვენ ამაზე რო ვაზროვნებთ ვიკვლევთ ბატონო მიხეილ ახლა ჯერ კიდევ არა ვარ ჩვენ კონცენტრირებული ამ უძველესი ქართული აზროვნების იმაში ფარგლებში არ ვარ ჩამჯდარი თუ არა ჩვენ ძალიან მწირი მასალა დარჩენილი ჩვენი ფილოსოფოსები ქართველი ფილოსოფოსები რა დიდი ავტორიტეტის მატარებელი იყვნენ თუნდაც ფაზისის აკადემიაში აგზავნიდნენ თავიანთ შვილებს ბერძენი ფილოსოფოსები ანუ ამას რაღაც ისეთი დიდი ავტორიტეტი ჰქონდა ამ ჩვენ იმას 2000 წლის უკან რომ დღეს რომ მოგვევლინა აი ასეთი ბუმბერაზი პიროვნება აი ნამდვილად ეს უნდა იყოს ამ საქართველოს ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივია ის პოზიცია ბატონი ვაჟა ეგრისელის რომ ის აცხადებს დაწყოფნას ყველა სამეცნიერო კოლექტივთან თანამშრომლობას ეს ერთგვარი პრაქტიკაც არის ჩვენი აკადემიის ხდომებზე ესრება სხვა სამეცნიერო კოლექტივის ხელმძღვანელობა წევრები და ეს ერთობლივი ესე ვთქვათ კონსოლიდირებული მუშაობის ხასიათში გამოდის და თავისთავად არაერთხელ გაუცხადებია ბატონ ვაჟას რომ მზად არის მიიღოს ყველას წინადადება ყველასთან თანამშრომლური დამოკიდებულება დაიჭიროს ყველასთან ერთად ვითანამშრომლობ და რაკი მაპატიეთ ბატონო გურამ რაკი აი ამ მე ვახსენე რომ აი ასეთი აკადემიის ჩამოყალიბება ეს ეპოქამ განაპირობა
და ამ ეპოქას ზუსტად მოევლინა ის, რომელმაც უნდა უხელმძღვანელოს ამ იმას აკადემიას და ეს აკადემიაც, რა თქმა უნდა, ეს ჩემი ის არ არის ინიციატივა და ეს არის მეცნიერების ინიციატივა, ისეთი დიდი მეცნიერების, როგორებიც იყვნენ აგერ ბატონებო, ერეკლე საღლიანი, გივისი ხარულიძე, ველოდი ფოცხიშვილი და სხვები და სხვები. და აი ეს აკადემია დაარსდა 2022 წლის 25 ივნის ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში, ივანე ჯავახიშვილის ქუჩა ნომერი 7. აქ ჩატარდა საქართველოს კოლხეთის ფაზისის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიის რიგარეშეკრულობა, რომელსაც ესწრებოდნენ აკადემიის წევრთა უმრავლესობა. ყრილობამ პრეზიდენტად პრეზიდენტობის ვაკანტურ ადგილზე ღია კენჭის ხმით ერთხმად აირჩია აკადემიის, ამავე აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი 2001 წლიდან ცნობილი პოეტი და საზოგადო მოღვაწე, ქართული პოეზიის რაინდი, ღირსების ორდენის კავალერი, 2022 წლის ჩეული პოეტი, საქართველოს ეროვნული აფხაზეთის კოლხეთის ფაზისის განათლების აკადემიების აკადემიკოსი, პოეტი აკადემიკოსი, კოლხური ფსალმუნების 200-მეულის ავტორი, იყალთოს ჩარგლის ზუგდიდის ხობის საპატიო მოქალაქე, იურიდიულ და ფილოლოგიის მეცნიერებათა საპატიო დოქტორი, პროფესორი ვაჟა ეგრისელი. ამას აი მე როდესაც მე ამ აკადემიის ქალდეასა და ამ აკადემიის წევრი ვიყავი და როდესაც აი ასე გამოიკვეთა უკვე სამეცნიერო მიმართულების საკითხები, გამოიკვეთა თითეული ჩალკეული საკითხები და ეს ყველაფერი უნდა ამუშავდეს, იმიტომ რომ ჩვენი ქართული დასვლილი სახელმწიფო ისევ აღვადგინოთ და შევქმნათ. აი ის ჩვენთვის გულსადგენი ტერიტორიები, რომელიც აი გუშინ წინ რომ ჩვენს გვერდით იყო და ზვასავით ვეხოვდით ერთი მორეს, ის აფხაზი და ოსი მეგობრები ჩვენთან ერთად იყვნენ და ერთად ვაშენოთ ის, რაც საჭირო არის და ეს ყველაფერი უნდა იყოს დაფუძნებული მეცნიერულ აზროვნებაზე და მეცნიერულ კვლევაზე. და სწორედ ამიტომ ბატონ ვაჟას აი იმ ინიციატივას მივესალმები, თქვენ რომ ბრძანეთ, რომ ყველას იწვევს, ყველა მომბრძანდეს ბატონო, ოღონდ ვიკამათოთ. ვიკამათოთ, მაგრამ ვიკამათოთ არგუმენტებით. და აი ამ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ საერთო საქმის გაკეთებას. მაგრამ ვიკამათოთ იმისთვის კი არა, რომ ვიკამათოთ. არა, ვიკამათოთ, რომ საერთო მნიშვნელი გამოვიყანოთ და ამით შედეგი დავდოთ. ეგ არის თავი. და აგაშენათ ღმერთმა. ეგ არის თავი. აი ამ პოზიციაზე ვარ ჩვენ ყველანი. მე მინდა საზოგადოება კიდევ ამცნო იმაში, რომ აკადემია მოიცავს არა მარტო თბილისს და ახლო ტერიტორიებს, ის მთელ საქართველოს მოიცავს. აქვს რეგიონალური ორგანიზაციები, ყავს რეგიონალური ასე ვთქვათ, წარჩინებული სწავლულები, რომლებიც ადგილობრივათაც მუშაობენ და ამას წინებზე ძალიან სერიოზული ინფორმაციები და აკადემიური მასალები შემოვიდა აჭარიდან, როგორც მახსოვს. მოდიან ნიჭიერი ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ის აკადემიური დონე არ ქონდეს, მაგრამ აკადემიის სამეცნიერო სამჭედროში, კვლევის სამჭედროში ისინი შეიძლება უფრო დიდი და აუცილებლად უფრო დიდი ადამიანები, მეცნიერები გახდებიან და ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ აი ამ ჩვენი მუშაობით. და ერთი რამ მინდა მაპატიეთ აღნიშნო, რომ აი ის კვლევები, რომელიც ამ აკადემიას აქვს უკვე თავის სამუშაო ფუნდამენტად გამოკვეთილი, ამას საქართველოს ეროვნული აკადემია ვერ გააკეთებს. იმიტომ რომ იგი სახელმწიფოს დაკვეთით მუშაობს და ჩვენი აკადემია აი ასე მდგომარეობიდან თავისუფალია. და მან უნდა აკეთოს სწორედ ის საკითხები, უნდა იკვლიოს, რომელსაც აყენებდნენ დიდი ფილოსოფოსები. არა მარტო საქართველოს ქართველი ფილოსოფოსები, არამედ საზღვარგარეთიდან მთელი მსოფლიოს ფილოსოფოსები. და ჩვენ აი სწორედ იმედი მაქვს მე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მუშაობა სწორად წარმართავს ბატონი ვაჟა ეგრისელი და ჩვენ მივაღწევთ იმას, რომ მსოფლიოს სწორედ წარუდგინოთ წინ 2000 წლის წინანდელი ფილოსოფოსების
გამოკვლევები, რომ ეს იყო ის, რაც უნდა ეკვლია კაცობრიობას და დღეს იგივე საკითხი ჩვენ წამოვიწყეთ და აბატონო, მიირთვით ცელმა კაცობრიობას. თან მით უმეტეს, როდესაც ეს კვლევები დღევანდელ რეალობასაც გამოადგება და ესაჭიროება და იმ სიცარიელების ამომსებელია, რომელიც ჩვენ გვაფერხებს და ზღუდავს. Ბატონ გურამ, თქვენ რას დავამატებთ? Მე რას დავამატებთ? Მე მინდოდა ბატონი ვაჟას შესახებ რამოდენიმე აი ესეთი კიდე ამონარიდი წაგიკითხოთ. ხო, ამონარიდი დიახ და აი 1000-მდე სხვადასხვა თუ საქართველოსა, თუ უცხოელის ქვეყნებისა, თუ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან პოეტებისა შემოქმედი ადამიანების ამ წერილებისა და ასე შემდეგ გამონათქვამები არის აკადემიკოსების საოცარი და მაგრამ მე აი ერთ-ერთ წავიკითხავ თქვენის ნებართვით დიდი სიამოვნებით. ხო, ეს გახლავთ ქალბატონი გურნას ხარაიშვილის მოსაზრება ბატონი ვაჟა ეგრისელის შესახებ. ანუ პოეტის ორასტომეული კოსმიური პოეზია, ასეა დასათაურებული. ვაჟა ეგრისელის შესახებ დიდი ხნის წინ წერდი. შოთას, აკაკის და გალაქტიონს ღმერთი არ მისყენს რომ შეგადარო. გავხარ ზღვის ღელვას და ნასიოსაც რომ აზანზარებს ჩუმად სამყაროს. ამჟამად როცა პოეტის ზღაპრული კოსმიური ფსალმუნების ჯერ არ ნახული, ჯერ არ გაგონილი 500-ე, 1000-ე, 1500-ე მეტ გვედიანი ბაჯაღლო ოქროს წყალში ჩასმული 20 ატომეული წავიკითხე. ჩემი ძველი აზრი რადიკალურად უარყვავი და დღეს ქვეყნის გასაგონად ხმამაღლა ვაცხადებ. ვაჟა ეგრისელი არც რუსთაველს, არც აკაკის, არც გალაქტიონს და არც სოფლიოს, არც ძველსა და არც თანამედროვე პოეტს არ გავს. ის პრეისტორიული კოლხეთის კუტაია არესის ჭალაში მდგარი მუხა, რომელზეც ოქროს საწმისი ეკიდა, რომელიც ბერძენმა კი არა, პელასგმა იაზონმა მედეასთან ერთად გაიტაცა. დიახ, კოლხეთის მითიური ხელმწიფის აიეტის ხელით დარგული ის ურჩხული მოდარაჯე მუხა, რომლის ცადაწვდილ ტოტებზე პოეტმა ოქროს საწმისის გონის მაგიერ თავისი კოლხური ფსალმუნების იგავ მიუწდომელი 200 ტომეული დაკიდა და გააცოცხლა მიძინებული, დავიწყებული ნაცარ მოყმილი არა მარტო კოლხეთის, არამედ იმდროინდელი სამყაროს 34-ზე მეც საუკუნოვანი მითებით, ლეგენდებითა და საოცრებებით დახუნდრული ისტორია, რაც ჰომეროსიდან მოყოლებული არც ერთი ქვეყნის არც ერთ კალმოსანს არ გაუკეთებია. ორასტომეული ქვეყნის გაჩენის დღიდან 21-ე საუკუნის რიჟრაჟამდე ასეთი 5-6 ტრიქონიანი ფილოსოფიური, რელიგიური, მითოსნური ყოვლის მომცველი პოეზია ჯერჯერობით არავის შეუქმნია დედამიწაზე. კოსმოსში კი დაბოლოს აიეტის ზღაპრულ კოლხეს ტრობისა და სიძულვილის გველეშაპი მისწოლია, მათი წიან იქ იწყება დედამიწის ისტორია. აი რა თქვა ბატონმა ვაჟამ და ეხლა საინტერესო ნამდვილად აპლოდისმენტების ღირსია ბატონი ვაჟა. ეს საინტერესო ამბავს გვეტყვით. აი ცხონებული ეხლა ხანს გარდაიცვალა, დავგზალეთ, თქვენს იღებდით მონაწილეობას ბატონი გელოდი ფოცხიშვილი. როდესაც სავატყოფოში იწვა და ოპერაცია უნდა გაეკეთებია, შემთხვევით ბატონი ვაჟე ეგრისელის წიგს კითხულობდა მესამე ტომს და აი წიგნის კითხვის დროს ჩათვლიმა და ჩაეძინა. და როდესაც მივიდნენ ექიმები და ექთანი რომ გაეღვიძებიათ საოპერაციოში წაეყვანათ, საინტერესო ეს წიგნი ისე ქონდა ჩაბღუჯული ესა, რომ აი ვერ გაამოაცალეს ის წიგნი და უნებლიეთ გამახსენდა აი ღვთის რა ქვია მაცხოვრის კვართი რო ჩამოიტანეს ელიაზარმა და იმ რა ქვია მოგვებმა ცხეთაში და დედა სიდონიამ რო ჩაიხუტა ესე რომ ვერ გამოაცალეს და იმ კვართიან იმიანა გარდაიცვალა და არის დაკრძალული დღემდე. აი ესეთი მიზიდულობის, ღვთაებრივი მიზიდულობის პოეზია აქვს შექმნილი ბატონი ვაჟას, რომელიც აი პრეისტორიული და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ბატონო მიხეილო, აი ეს ხალხი, ის აიეტი,
ის ფიხუნია, ანმარე და ქორთუ ვაჟა და ისინი რომ ეხლა ცოცხალი ყოფილიყვენ, არ იტყოდენ გასული, ეს კაცი ვინ მოგევლინა, ვინ მოევლი ლავქვეყანას რომ ჩვენს გავახსენით და აბატონო დღის სინათლეზე გამოიტანა ჩვენი შეხვედრა და მოღვაწეობა. აი ესე გვინდა რომ ჩავაყენოთ ქვეყნის სამსახურში პრაქტიკულად, არა მარტო რომ დაიწეროს ეხანაც მომოვიდა იმაზე თაროზი შემოვიდეს. არა ბატონო, გვინდა პრაქტიკულად მოახმაროთ ეს ჩვენ სამშობლოს, ავაღოზინოთ ჩვენი სამშობლო საქართველო, მისი ეკონომიკა განვავითაროთ, გავაერთიანოთ და ვიცხოვროთ მშვიდობიანი თანაცხოვრები ჩვენს მოზმე სოსი, აფხაზი და სხვა სარწმუნოებისა და სხვა ერისა და ეროვნების შვილებთან ერთად აყოვებულ საქართველოში და ამისკენ არის მიმართული ჩვენი ძირითადი მიზანი და ამოცანები. ჩვენი აკადემიის მუშაობა. და მე მინდა აი უკვე ალბათ უახლოვდება დასასრულ ჩვენისა და მე მინდა გადმოგცეთ ჩემი წიგნი. Ადამიანთა საზოგადოების განვითარების ზოგადი კანონზომიერება. ეს არის მსოფლიო ისტორიის განხილვა, კაცობრიობის ისტორიის განხილვა, რომელიც მე მიმიყვანა იმ აზრამდე, რომ თურმე ყველაფერი მსოფლიო ცივილიზაციის აკვანი არის საქართველო და ქართველმა ერმა გაიარა ყველა ის საფეხური, რომელიც სხვა ერებს არ გაუვლია. და ამიტომ ეს წიგნი არის ზოგად ისტორიული პროცესი და აქ ისტორიული პერიოდები მაქვს ჩამოყალიბებული, რომლითაც მე დაუპირისპირდი მარქსისტულ ისტორიულ პერიოდიზაციას, საზოგადოების ეკონომიკურ ფორმაციებას დაყოფის შესახებ. და სინამდვილეში მივედი იმ დასკვნამდე, რომ ადამიანის განვითარების ისტორიული პერიოდები დაფუძნებული არის ბუნების ძალებს. ბუნების ძალებზე, რომელსაც იმორჩილებს ადამიანი მის მიერ გამოგონებული ტექნიკით და აი ამ ტექნიკის გამოგონებაში და წარმოებაში ის იძენს იმ ცოდნას, რომ ცხოველთა სამყაროდან ამაღლებული მიდის მსოფლიო ცივილიზაციისაკენ. და ჩვენ ახლა ვართ იმ პერიოდში, როდესაც ახალი გზა უნდა გამოინახოს ცივილიზაციის. და ამ წიგს მე დაგიტოვებ თქვენ, რა თქმა უნდა, წარწერით და უღრმესი პატივისცემით და მინდა საზოგადოებასაც, თქვენც და ბატონ გურამს და ყველას უთხრა, რომ სწორედ აი ასეთი დიდი ადამიანის, ვაჟა ეგრისელის მთავარი რედაქტორი არის ეს პიროვნება, რომელმაც როგორც კი წაიკითხა მაშინათვე მითხრა, რომ ეს წიგნი აუცილებლად უნდა დაიბეჭდოს. და აქ არის ის, რასაც ჩვენ შეგვიძლია შემდეგ კიდევ სხვა გადაცემებში ვისაუბროთ და საზოგადოებას მივცეთ აი ამ ჩვენი ხედვა ეტაპობრივად, ისე რომ გასაგები იყოს, არგუმენტირებული იყოს და დასაბუთებული იყოს ჩვენი მოსაზრებები. მაგრამ ერთი მინდა კიდე აღნიშნო აქ. ეს მოსაზრებები, ჩვენი კვლევა არავის წინააღმდეგ არ მიდის. პირიქით, ჩვენ გვინდა დალაგდეს საქართველო, დალაგდეს მსოფლიო და ის ომები, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს და იღუბებიან ახალგაზრდები, ვინც ის რამდენი გენიოსი, გენიოს მოხდა დღეს ტყვია, რომელსაც შეეძლო კაცობრიობისათვის უზარმაზარი საქმე გაეკეთებინა, აი ის მშვიდობიან ცხოვრებაში, ურთიერთთანადგომაში და მრავალპოლუსიან მართველობის იმაში მსოფლიოში იყოს აყვავებული და მათ შორის ჩვენი ქართველი ერი იდგეს მათ შორის იმათ. ამასთან დაკავშირებით მე მინდა კიდე გითხრათ, რომ უკვე მე სხვა წიგნების მაქვს და ახლა წერ უკვე თითქმის დამთავრებული მაქვს, ქართული ანუ ნეო ცივილური იდეოლოგია. აი ახლავე გეტყვით თქვენც და საზოგადოებამაც იცოდეს, რომ ეს იდეოლოგია ქართული იმიტომ, რომ საქართველოდან, ანუ კავკასიიდან იწყება, იბერიულ კავკასიური ტომებიდან იწყება ცივილიზაცია და აი აქედან გამომდინარე ეს ნეოციბილური იდეოლოგია უპირისპირდება იმ იდეოლოგიებს, რომელიც
social-democratebi arian, neoliberalului da liberalului ideologia, da, ase shemdeg, manamde arsebul ideologia supirispirdeba, magram ara imitom rom eseni uvargisebi iqnen, dro damtavda mati. Amiton chven gvchirdeba akhali ideologia, akhali khedva da ქვეყნის ამშენებლობითი მუშაობა და განვითარება იმ ტექნიკისა, რომელიც დღეს აუცილებელი არის საზოგადოების განვითარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვარშონ. ერთი პატარა ეს მინდა ინფორმაცია და მიმართვა. ეხლა თქვენთვის ცნობილია ბატონო მიხეილო, როგორც ბატონო მორისონ მაგერ ინფორმაცია წარმოადგინა. Gasul cels, ჩატარებული ყრილობის შესახებ, სადაც ბატონი ვაჟა ეგრისელი იქნა არჩეული პრეზიდენტად, იმიტომ რომ 40 წელი ლამის იყო ვიცე-პრეზიდენტი და შესაბამისად გასულ წელს ეს უკვე ოფიციალურად დადასტურდა, რომელსაც თქვენ ესწრებოდით და შესაბამისად წარმოდგენილი იყო ყველა რეგიონი აბსოლუტურად სრულიად საქართველო და რა მინდა ვთქვა, მაგრამ ერთი ჯგუფი აი ჩვენი სამწუხარო და აკადემიის წევრებისა და აკადემიკოსებისა ცალკე არიან გასული და ჩვენ რომ აკადემიის წევრები ვართ და ერის მამობაზე ამ აკადემიას აქვს პრეტენზია და სასწრები საფუძვლიანად ჭეშმარიტად ეკუთვნის ამ აკადემიას მოდით რა არის იცი როდესაც ჩვენ სხვას მოუწოდებთ რომ საქართველოს გავაერთიანოთ მოდი ჩვენ გავაერთიანდეთ გავაერთიანოთ ძალისხმევა თუ ის ჯგუფი იქნება ცალკე, ჩვენ კიდე ცალკე ვიქნებით, ასე საქმე არ გამოვა, წარმატებები არ იქნება ისეთი ღირებული, როგორიც ჩვენ გვინდა, როგორიც ჩვენ ქვეყანას და ჩვენ საზოგადოებას უნდა. ჩვენ საზოგადოებას უნდა დავანახოთ ის ერთობა, ურთიერთთანადგომა, ურთიერთპატივისცემა, გაერთიანებული ძალისხმევა, ამიტომ მოუწოდებთ ყველას, აი მეგობრებსა, ფაზის აკადემიისა რომ გავერთიანდეთ მეგობრებო, გავერთიანდეთ და მაგალითი უჩვენოთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს საზოგადოებას, ჩვენს მოძმე 20 აფხაზ ძმებსა, რომ არის საჭირო რომ გავერთიანდეთ ერთიან საქართველოს, საქართველო უნდა იყოს ერთიანი. გავერთიანდეთ მეგობრებო და ერთად ვიყვეთ. უდიდესი პათოსია, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო. Მე იმ ესე ვთქვათ შინაარსის საყრდენზე რომელიც ახლა ჩვენ ამ გადაცემაში წარმოაჩინეთ მხოლოდ მხოლოდ ერთი დასკვნა მინდა გამოვიტანო რომ ყველაფერს საწყის ეტაპზე უდიდესი დინამიკა უდიდესი შესაძლებლობა გააჩნია თუ აქვს მაგალითის ძალა და ეს მაგალითის ძალა უნიკუმამდე ასული წარმოდგენილია ბატონ ვაჟა ეგრისელის პიროვნებაში და შემოქმედებაში, მის ღვაწლში, მის მართველობაში, მის ასე ვთქვათ ურთიერთობებში და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ ყველა ვინც გონიერად მოწადინებულია რომ ქვეყანაში რაღაც სიკეთე დაიძრას, ასეთი შემართებით უნდა შეუდგეს თავის საქმეს. მე ძალიან დიდ მადლობას უცხადებ და მხარდაჭერას უცხადებ ბატონ ვაჟა ეგრისელს და სრულიად კოლხეთის საერო სამეცნიერო საერთაშორისო აკადემიას და ყველა მის პარტნიორ აკადემიის აკადემიურ საზოგადოებას და აბსოლუტურად ყველას, როგორც თქვენ ბრძანეთ, სხვა აკადემიურ წრეებიდანაც ვიწვევ ამ გადაცემაში, რათა საზოგადოების წინაშე წარმოჩინდეს ჩვენი მარგალიტები, რომელიც დღესდღეობით გამბნეულია და ჩვენი ამოცანა არის ეს მარგალიტები ავკინძოთ და ჩვენ საქართველოს შემოახვიოთ და გავალამაზოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუმრობისათვის, ძალიან საინტერესო ეთერი ქონდა. საზოგადოებას შევახსენებ, რომ ეთერში რუბრიკაში აკადემიური თვალსაჩინო სტუმრობდნენ აკადემიის კოლხეთის საერო სამეცნიერო აკადემიის აკადემიკოსები, ვიცე-პრეზიდენტები ბატონი გურამ კუპატაძე და ბატონი მორისონ ქობულია. დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აგათილებთ.